შობა მან შენ მან ქრისტე ღმერთო, ამ უბრწყინვა სოფელსა ნათელი მეცნიერებისა რამე თუ რომელნი ვარსკვლავს ამსახურებენ, ვარსკვლავისაგან ისწავეს თაყვანისცემა შენი. მზეო სიმართლისაო, რომელი აღმობრწყინდი მაღლით აღმოსავლთად, უფალო, დიდება შენდა. დღეს ახალი სტილით 7 იანვარს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია დღესასწაულობს შობა სუფლისა ღვთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი. უფალი იესო ქრისტე ყოვლა წმინდა ქალწულ მარიამისაგან იუდეის ბეთლემში იმპერატორ ავგუსტუს ოქტავიანეს დროს იშვა. ამით აღსრულდა ყოვლა წმინდა სამების საღვთო განგებულება. ახდა ძველი აღთქმის წინასწარმეტყველება. ღმერთი გამოჩნდა ხორცით. მაცხოვარი მოვიდა ძალადობით, დაპირისპირებითა და ბოროტებით აღსავსე წუთი სოფელში, რათა სრულიად გარდაექმნა იგი. თვინიერ ცოდვისა მიიღო ჩვენი დაცემული ბუნება, რათა საღვთო სიყვარულის ძალით მოეხდინა ჩვენი შინაგანი ფერისცვალება. შეიმოსა ადამიანური სხეულით, რათა მარადიული ტანჯვისაგან ეხსნა კაცთა მოდგმა. სწორედ იმ ხანებში, როცა მაცხოვარი ხორციელად უნდა დაბადებულიყო, გამოვიდა იმპერატორის ბრძანება მოსახლეობის საყოველთაო აღწერის შესახებ. აღწერა ყველა ადამიანს ტომისა და გვარის მიხედვით საკუთარ ქალაქში უნდა გაევლო. საოცარია საღვთო განგებულება. ამქვეყნიური კეისარი უფლის ნების ბრმა იარაღად გვევლინება, ღვთის განზრახვას ემსახურება. იოსები და მარიამი აუცილებლად უნდა წასულიყვნენ ბეთლემში. მაგრამ ქალაქის არც ერთ სასტუმროში თავისუფალი ადგილი არ აღმოჩნდა და ცოლ-ქმარი იძულებული გახდა თავი ბეთლემის მახლობლად კლდეებს შორის მდებარე გამოქვაბულისთვის შეეფარებინა, რომელშიც ქარიშხალისა და უამინდობისას მწყემსები პირუტყვებთან ერთად თავს აფარებდნენ. სწორედ ამ ღატაკ გამოქვაბულში მოთავსდნენ წმინდა მგზავრები და სრულ სიმშვიდეში ბრბოს მღელვარებასა და ქაოსმოშორებულნი უხილავ შემოქმედთან ერთად იმყოფებოდნენ. სწორედ ამ გამოქვაბულში პირუტყვთა საკვებად და საფენად მიმოვნეულ თივასა და ჩალაში ზამთრის ცივ ღამეს იშვა უფალი და მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა ახალშობილი სახვევებში გაახვია და ბაგაში მიაწვინა. კაცობრიობის მხსნელის შობით ღმერთმა ქვეყანას დიდი და ახალი სასწაული მოუვლინა. სასახლის მაგიერ უდაბნოს ქვაბული, ლოგინის ნაცვლად ჩალის ნაგლეჯი. უფალმა, რომელიც ცაში ჩიტსაც კი არ ტოვებს მზრუნველობის გარეშე, მხოლოდ შობილი ძისთვის მიწიერი სავანე არ განამზადა. სამყაროს შემოქმედისათვის ცოდვებში ჩაფლულ მიწაზე ადგილი არ აღმოჩნდა. ამ საკვირველი ზეციური და მიწიერი დღესასწაულის შესახებ პირველად გამოქვაბულის მახლობლად მდგარმა მწყემსებმა შეიტყვეს. მოულოდნელმა სხივმა გაანათა ისინი. აჰა, ესე რა გახარებთ თქვენ სიხარულსა დიდსა, რამე თუ იშვა დღეს თქვენ და მაცხოვარი, რომელ არს ქრისტე უფალი, ქალაქსა დავითისსა. გალობდა ზეციურ ანგელოზთა დასი მარადიულ გიხაროდენს. მწყემსები უმალ გამოქვაბულისაკენ გაეშურნენ და წრფელი გულითა და ჭეშმარიტი სარწმუნოებით თაყვან ისცეს კაცთა მოდგმის მხსნელად მოვლენილ ახალშობილს. იმავე ღამეს უჩვეულო ზეციური ვარსკვლავის წინამძღოლობით გამოქვაბულთან მოვიდნენ აღმოსავლელი მოკვებიც. რათა პატივი მიეგოთ განკაცებული მესიისათვის. იხილეს რა ყრმა მაცხოვარი, დავარდეს და თაყვანი სცეს მას. და აღაღეს საუნჯეთა მათდა და შეწირეს მისსა ძღვენი, ოქრო, გუნდრუკი და მური. ოქრო როგორც მეფეს, გუნდრუკი როგორც ღმერთს და მური როგორც ადამიანს. ქრისტეს შობის დღესასწაული თავდაპირველად ნათლის ღებასთან ერთად აღინიშნებოდა. მეოთხე საუკუნიდან კი ისინი განცალკევდა და ქრისტეს შობა 25 დეკემბერს, ანუ ახალი სტილით 7 იანვარს იდღესასწაულება. ქალწული დღეს არსებითად უზესთა ესსა შობს ჩვენთვის. ანგელოზნი მწყემსთა თანა დიდების მეტყველებენ. ხოლო მოკვნი ვარსკვლავსა თანა მოგზაურობენ, რომელი ჩვენთვის იშვა ყრმა ახალი პირველ საუკუნეთა ღმერთი..